ქალს არ სჭირდება უბრალოდ ქმარი. ქორწილი, ხელის მოწერა, ბეჭედი, ეს არაა მთავარი ცხოვრებაში. მას სჭირდება მამაკაცი, ვის გვერდზეც ის გრძნობს თავს ქალად, ცოცხლად, საჭიროდ, საყვარლად. არა ის, ვინც უბრალოდ ვალდებულია ცხოვრებაში, რომ გზრუნველყოს ის. არა ის, ვინც უბრალოდ ქორწინების მოწმობაზე წერია, რომ ქმარია. იმიტომ კი არა, რომ ვალდებულია, არამედ იმიტომ, რომ მოსწონს მის გვერდით ყოფნა. ქალს არ სჭირდება, რომ მას მიუთითონ, როგორი ცხოვრობს. ქალს სჭირდება, რომ მას გაუგონ, რომ გაიგონ მისი, როცა ის ჩუმადაა, რომ ჩაეხუტონ, როცა ის დაღლილია, რომ უყურონ მის თვალებში და ხედავდნენ მის სულს და არა მხოლოდ მის სხეულს. ქალს არ სჭირდება გვერდით იდეალური, მას სჭირდება გვერდით ნამდვილი ადამიანი, ძლიერი ხელებით და თბილი გულით, საქციელებით და არა მარტო სიტყვებით. ქალს არ სჭირდება ქმარი, რომელიც არის უბრალოდ. მას სჭირდება მამაკაცი, რომელმაც იცის სიყვარულის ფასი, რომელსაც უყვარს ის, პატივს სცემს, არ სტკენს გულს, რომელიც არ მიატოვებს თუმცა რთული მდგომარეობაა ცხოვრებაში, რომელიც გვერდითაა არა იმიტომ, რომ დაკარგავს მას ამაზე შიშით, არამედ აქვს სურვილი იყვნენ ერთად. ქმარი ეს არის სტატუსი და მამაკაცი ეს არის დახმარება, გვერდში დგომა, საყრდენი პატივისცემა. აი რატომაც ქალებს არ სჭირდებათ მხოლოდ ქმარი. მათ სჭირდებათ მამაკაცი, რომელთანაც ნამდვილები არიან და გრძნობენ ამ ლამაზ გრძნობას, რასაც სიყვარული ჰქვია.